მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და გადაცემა იქი მიგვირჩევს კვლავ სამხრეთის კარიბჭეს ეთერში ბრუნდება, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გულის მოციმციმე არითმი არის, როგორ უნდა უმკურნალოთ ამ დაავადებას, ვინ არიან რისკ ჯგუფებში და მკურნალობის რა მეთოდები არსებობს დღეს საქართველოში. ამ დეტალებზე ჩვენ გადაცემის პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარი ექიმი კარდიოლოგი ვაჟა აგლაძე გვესაუბრება. მოგესალმებით ბატონო ვაჟა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს ამავე დროს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის ნახვა, ვიდეო ვერსიის ნახვა შეუძლია სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News-ზე. დავიწყოთ თავდაპირველად, რა არის მოციმციმე არითმია, ბატონო ვაჟა, და რამდენად საშიშია იგი ადამიანის სიცოცხლისათვის? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან ფართო სპექტრის მომცველი დაავადება არის. შეიძლება ცოტა სხვანაირად ვლაპარაკობ, მაგრამ ეს არის არითმიის ერთ-ერთი სახე, დაავადების სახე, რომელსაც თავისი მართვის გაიდლაინი, ეგრეთ წოდებული მართვის მეთოდური რეკომენდაციები აქვს ცალკე გამოყოფილი ევროპის კარდიოლოგთა საზოგადოების მიერ, რომელიც ყოველ 4 წელიწადში გადაისინჯება და შუალედ პერიოდშიც კი ხდება ხოლმე რაღაც პრობლემების გამოჩენა, რომელიც საყოველთაო დისკუსიის თემა და განიხილება, და როგორც ვებგვერდზე, ასე შეხვედრებზე და ასე შემდეგ. ეხლა ეს წინაპირობად ძალიან ისეთი, თქვათ, ჩამომართვეთ ფრაზეოლოგიად, მხოლოდ ეს არის არითმია, დაავადება, ეს არითმიის ერთ-ერთი სახეა, როდესაც, ну, რბილად რო თქვათ, გული არითმულად მუშაობს. და ასეთ შემთხვევაში წარმოიქმნება საშიშროება არამარტო თვითონ გულის უკმარისობის განვითარების და გულის ფუნქციის დაქვეითების და მისი როლის დაქვეითების, ასე ვთქვა, და შეუსრულებლობის, რაც დაავალა, ну, უფალმა თუ ვთქვა, ასთა გამრიგემ, მაგრამ გარდა ამისა არის სხვა საშიშროებაც, ასე დროს წარმოიქმნება შედედებლობის სისხლის გასქელების, ასე ვთქვა, საშიშროება, როდესაც არა რეგულარულად ხდება სისხლის ტალღის გადმოსროლა პერიფერიაზე, და შესაბამისად ხდება საშიშროება არითმი იმის, აქვია, თრომბოზის, ანუ თრომბოემბოლიური და პრობლემების განვითარების და იმ ისეთი სერიოზული, თქვათ, გართულებების განვითარებისა, როგორც არის ინსულტი, როგორც არის ნებისმიერი არტერიის თრომბოზი. ეს შეიძლება იყოს ჯორჯის არტერია მუცელში, ეს შეიძლება იყოს კიდურებზე, შეიძლება იყოს ინფარქტი, ანუ გულის მხრიდან გულის არტერიების დათრომბვა და ასე შემდეგ. ანუ ძალიან საშიშია ადამიანის საშიში, მართლა საშიშია, საშიშია. და ერთი შეხედვით თვითონ არაფერი არით, არა, არაფერი როგორ არაფერი, ძალიანაც კარგი ფერი. სიმპტომები როგორია, ბატონო ვაჟა, როგორ უნდა მიუხედავთ, რომ გულის არითმის ნიშნები გვაქვს, მოცემციმე არითმის? ეს რა სიმპტომები? უპირველეს ყოვლის ეს არის გულის არა თანაბარ ზომიერი შეკუმშვადობა. პერსონალურად პიროვნება ამას აღითქვამს, როგორც, ну, ხალხურად ამას ეწოდებული გამოვარდნის შეგრძნება ქვია. კაც მუშაობს, არ მუშაობს, მუშაობს, არ მუშაობს გული და რაღაც არითმულად მუშაობს. აი, როგორც კი ასეთი რაღაც გარკვეული ჩივილი გამოვლინდება, სასურველია რომ პაციენტმა მიაკითხოს ექიმს. გულის აჩქარება, ესეც ერთ-ერთი, ანუ ეს ამას გულის ხუნტ, გულის აჩქარება. არა მარტო აჩქარება. არა მარტო აჩქარება, აჩქარება შეიძლება, ახლა მაწულ ქალი თუ შეუყვარდა, შეიძლება გული აუჩქარდეს ამის გულისთვის ექიმთან, ნუ გაიქცება მაინც ადამიანის. ანუ არითმის საშიშროება არ უნდა ჰქონდეს ამ დროს. მაგრამ ან პირიქით, მაგრამ საქმე იმაშია, რომ აქ უფრო ისეთ, აი, არა თანაბარ ზომიერი, ანუ არა რითმული, არითმული შეკუმშვადობა. რაღაცას ვგრძნობთ, რაღაცას არ ვგრძნობთ, რაღაცა არის, რაღაც არ არის. ანუ ეს ძალიან ისეთი მახასიათებელი და საკმარისად კარგად აღთქმადი სუბიექტურად თვის ეს არაფერი ჩივილია, რომელსაც ყურადღების მიქცევა ნამდვილად უნდა და ცოტა ხანი ეს თუ გაგრძელდა, ნამდვილად ღირს ექიმთან მისვლა, თუ ადამიანს უნარი შესწევს. ძალიან ხშირად
ეგრეთ წოდებული პაროქსიზმული, ანუ შეტევითი ხასიათის არითმიების წარმოშობის დროს პაციენტს მაგის თავი ნამდვილად უკვე აღარა აქვს და ამ დროს უკვე თქმა უნდა სასწრაფო ჩარევა ხდება საჭირო და ასე შემდეგ, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ასეთი ჩივილი ყოველთვის ყურადღება მისაქცევთ. თქვენ ახსენეთ ტრომბი და ასე შემდეგ სხვადასხვა დაავადებები, რომელიც მიზეზი შეიძლება გახდეს გულის არითმია, ინსულტი. თავად ეს გულის არითმია რისგან არის გამოწვეული? თუ არის შესაძლებელი, რომ რომელიმე დაავადებისგან განვითარდეს და შემდეგ უკვე სხვა სირთულებში გადავიდეს? სამწუხაროდ, არა მარტო გულის დაავადებები იწვევენ მოცემცემი არითმიას, შესაძლებელია გულის კუნთი თვითონ თავისთავად თითქმის აბსოლუტურად ჯანმრთელი იყოს. ახლა აბსოლუტური არაფერი არ არის ცხოვრებაში, აბსოლუტური ჯანმრთელობა არ არსებობს. ჩვენ ვიძახით პრაქტიკულად ჯანმრთელს უძახით პაციენტს, როდესაც ვერაფერს ვერ ნახულობთ პათოლოგიას, ხო? ანუ პრაქტიკულად ჯანმრთელ გულის კუნთში თავისუფლად შეიძლება ეს განვითარდეს. ეს შეიძლება ელექტროლიტების დისბალანსის დროს, ალკოჰოლის სიჭარბის დროს, ეს შეიძლება გულის კუნთის გარკვეული ინტოქსიკაციის, სხვადასხვა ტიპის ინტოქსიკაციის დროს, ეს შეიძლება იყოს ინფექციური პროცესი, ეს შეიძლება იყოს რაიმე ტოქსიური ნივთიერებები, სამწუხაროდ ძალიან ხშირად. რას ურჩევთ ამ შემთხვევაში ჩვენს პაციენტებს და ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს? ასეთ შემთხვევაში ჯერ ეს ერთი ძირითადი დაავადების ან ძირითადი პრობლემების მოშორება, ან თავიდან არიდება საჭირო, განსაკუთრებით ტოქსიკომანიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან სერიოზული პათოლოგია თამბაქოდან დაწყებული, ნუ თამბაქო თამბაქოა, მაგრამ სამწუხაროდ სხვა ის ნივთიერებები, რომლებიც მაინც ადამიანს დიდად ნამდვილად არ ეფერება გულის კუნს, ბჭყალებში რა თქმა უნდა, თუ მინ მარიხუანა იყოს, რომელსაც სამწუხაროდ ამ ბოლო დროს ძალიან ვეთამაშებით და არ უნდა ვეთამაშოთ, იმიტომ რომ ძალიან სერიოზულ პრობლემას იწვევს ჯანმრთელობაში და აი ნამდვილად მცდარი აზრია, რომ ეს არის რაღაცის მკურნალი და ასე შემდეგ. არაფრის მკურნალი ეს არ არის, დამზიანებელი კი არის. დამზიანებელი კი არის, მე სხვა ცუდ ნივთიერებებზე ასე ვთქვათ არ ვიზახ, ისინი პირდაპირი სერიოზული ინტოქსიკაციას აკეთებენ, იწვევენ გულის კუნთისას. ინფექციური პროცესი, სერიოზული, ნებისმიერი ინფექციური პროცესი, სერიოზული ფილტვები, სერიოზული ანთება, სერიოზული დაზიანება, ქრონიკული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თვითონ გულის ისემიური დაავადება, არტერიული ჰიპერტენზია, ახლა ყველა გულის და გულის ყველა დაავადება, ყველა კარდიული დაავადება სამწუხაროდ იწვევს ძალიან ხშირად მოცემცემი არითმიას, რითმის დარღვევას. გარდა ჩამონათვალისა, კიდევ რა გარემო პირობებმა შეიძლება გამოიწვიოს ეს დაავადება? რამდენად არის მნიშვნელოვანი ამ პროცესში კვება, ბატონო ვაჟა? რას ურჩევდით ამ კუთხით და კიდევ ალბათ ყველაზე მეტად ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს დაინტერესებს, თუნდაც ყოველდღიური, ასე ვთქვათ, სამუშაო, თუნდაც სამუშაო გრაფიკი, არა ჯანსაღი ცხოვრების წესი, გარდა ამ ალკოჰოლის, თამბაქოს და ნარკოტიკისა, კიდევ რა შეიძლება გახდეს ამის მიზეზი? და კვების მხრივ რა არჩევებს მივცემთ? Ну, უპირველეს ყოვლისა, ესე იგი, ეს დაავადება, ისეთი სიმპტომია და ისეთი დაავადება, თუ სიმპტომის სახით გამოვლინდა, ერთჯერადი, თქვა, გამოვლინების სახით თუ არის, ეს ყოველთვის, რა თქმა უნდა, არა კარდიული მიზეზებით, არა გულის მიერი მიზეზებით ხდება. რაც შეეხება თვითონ კვებას, ახლა კვებით, კვების რეჟიმის დარღვევით შეიძლება ვთქვათ თანდათან მოხდეს ათეროსკლეროზული პროცესის განვითარება, გულის მკვებავის სიზარგვის შევიწროება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ძნელი წარმოსადგენია რეალურად ადამიანმა ისეთი დიეტური დისბალანსი გამოიწვიოს რაღაც მხოლოდ და მხოლოდ კვების მხრივ, რომ იმან მოცემცემი არითმია გამოიწვიოს. ეს ძირითადად ხდება, ну, აი სერიოზული ფაღარათის დროს, სითხის სერიოზული კარგვის დროს. Ну, შეიძლება მოხდეს, შეიძლება მოხდეს ძალიან სერიოზული ისეთი დიეტების დროს, რომლებიც კარგის მაგივრად მხოლოდ და მხოლოდ სულს აკეთებს და ძალიან მინდა ვთქვათ მიმართო იმ პიროვნებებს, ვინც აი ამ შიერ დიეტებზე არიან და შიმშილობას ემაშვებიან, თქვათ, აპოლოგეტობენ, რომ შიმშილობით არაფერი არ ხდება დაზიანების გარდა. რეალური კარგი დიეტა, შეჯერებული დიეტა ყოველთვის
მარგებელია და არაფერ დაზიანებას არ იწვევს. სერიოზულმა, სერიოზულმა შემშელობამ შეიძლება მოსიმცემი არითმიაც კი გამოიწვიოს. დიახ. რომელი ასაკის ადამიანები არიან რისკ ჯგუფებში დაავადების ბატონო ვაჟა? გაჩნია რა მიზეზით ხდება. ამბობენ რომ მოსიმცემი არითმია ძირითადად ხანდაზმულ ასაკში არის. ხომ არ გაახალგაზრდავდა კიდეც ბოლო პერიოდში ეს დაავადება? შედარებით კი რამდენადაც თვითონი შემიური დაავადების თქვათ რაღაც საზღვრებმაც გადმოიწია ცოტა ახალგაზრდულ ასაკისკენ შედარებით, მაგრამ რეალურად ნუ თქვენ მართალი ხართ, ქრონიკული დაავადების, ანუ გულის ქრონიკული უკმარისობა, როდესაც არსებობს მოსიმციმე არითმიას ნებისმიერ დროს შეიძლება ველოდეთ. შემი თუ მეტეს თუ კარგად არ არის ადეკვატურად არ არის მართული პაციენტი. რაც შეეხება ახალგაზრდა ასაკს, აქ ძირითადად უკვე დიეტური ან თქვა სხვა რაღაცა დისბალანსია ლაპარაკი, მწვავედ გამოვლინებული დისბალანსი ან ტოქსიკომანიაზე ან სხვა ახალგაზრდა ასაკში ერთადერთი თუ არ არის ფარისებრი ჯირკვლის დაავადება გამოხატული ჩიქს, რასაც ვეძახით, ფარისებრი ჯირკვლის გამოხატული დაზიანება ხშირად იწვევს მოსიმციმე არითმიას. ყველაზე ხშირი რატომ არის, მაგალითად როგორც თქვენ აღნიშნეთ, უფრო ხანდაზმულებში რა განაპირობებს ამ ყველაფერს? გულის კუნთის ქრონიკული დაზიანება, იმიტომ რომ ხანდაზმულ ასაკში მაინც უფრო ხშირია. ჩეთ აი არის ასეთი კაზუსი, ну კაზუსი არ არის, მაგრამ მაინც რაღაც გარკვეული დისბალანსივით ჩანს სოფლიო არენაზე. შემცირდა სერიოზულად, შემცირდა ინფარქტის სიკვდილობა. ინფარქტით გამოწვეული სიკვდილობა, წვავე ისემიური დაავადებით გამოწვეული სიკვდილობა. მას შემდეგ რაც ბევრი მკურნალობის ახალი მეთოდები შემოვიდა, დიაგნოსტიკა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ სამაგიეროდ სერიოზულად იმატა გულის უკმარისობის რიცხვმა. იმიტომ რომ ну პაციენტს გადავარჩენთ, მაგრამ იქ ყოველთვის არ ხდება გულის კუნთის საღად შენარჩუნება, ხდება გულის კუნთის დაზიანება და თანდათან ვითარდება გულის ქრონიკული უკმარისობა. ამის ფონზე უკვე განვითარებული მოსიმცემი არითმია ძალიან ხშირია. დიახ. რაც შეეხება უკვე დიაგნოსტიკას, როგორ ხდება ამ დაავადების დიაგნოსტიკა, როგორ ახდენთ და პირველად პულსის გასინჯვით და მერე კარდიოგრამის გადაღებით, ამიტომ ექიმთან უნდა მივიდეს პაციენტი. დიახ. უპირველესად ძალიან იოლი დასადგენია კარდიოგრამა და პულსი. ძალიან მარტივად. და რაც შეეხება მკურნალობის მეთოდები, როგორია? თუ არის შესაძლებელი, რომ არითმია მუდმივად ჰქონდეს სიცოცხლის ბოლომდე ადამიანს, თუ ეს განკურნებადია? ისეთ რაშია საქმე, ძალიან რთული შეკითხვაა და ძალიან ხანგრძლივ პასუხს მოითხოვს. ახლა ამ დრო გავაგზელოთ, დილამდე შეიძლება ვისაუბროთ და შედარებით ვეცადოთ, რომ შევმოკლდეთ. არსებობს ორი მიდგომა. პირველი გამოვლინებისადმი, აი მოვიდა პაციენტთან მოსიმცემი არითმიის მქონე პაციენტი და ექიმი ფიქრობს ახლა რა ვქნათ. თუ არსებობს იმის დადასტურება, რომ ეს პირველი შემთხვევაა, მაშინ უნდა ვიფიქროთ, რომ ეს არითმია გამოასწოროთ, ანუ აღვადგინოთ ჩვეულებრივი მუშაობა გულის. თუ ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს დიდი ხნის არითმიაა და უკვე ამკურნალებია და ჩვენთან უბრალოდ ისე ზრდილობის გულისთვის ან ნუ რაღაცა სხვა სუბიექტური ან ობიექტური მიზეზის გამო მოვიდა ეს პაციენტი, მაშინ რა თქმა უნდა ჩვენ მის მართვას ვაგრძელებთ და ვცდილობთ, რომ თავარი პრინციპია გართულებისგან დავიცვათ პაციენტი, დაავადების გართულებისგან. გართულება ორი ძალიან სერიოზულია. პირველი არის ну, ცოტა უფრო ხანგრძლივ ეტაპზე გულის უკმარისობის გაღრმავება და მეორე ყველაზე უფრო საშიში, რის გამოც მთელი ევროპა და ევროპის და ამერიკის კარდიოლოგთა საზოგადოება, არა მარტო იქ ავსტრალიაც ალბათ და აფრიკაც ეგრევია, ეს არის თრომბოემბოლური გართულებები. ავადობა მოსიმციმე არითმიის არის უპირველესი ერთ-ერთი მსოფლიოში და სამწუხაროდ ინვალიდობა. სიკვდილობა ც, მაგრამ ეს მაინც ც არის, აი ავადობა და ინვალიდობა კი პირველ ადგილზეა. დიახ. სამწუხაროდ.
და იცით რა მაინტერესებს ბატონობაში, ალბათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელსაც დაინტერესებს ხშირ შემთხვევაში, როდესაც როგორც თქვენ აღნიშნეთ, მსგავსი ნიშნები აქვთ, არასდროს არ მიმართავენ ხოლმე ექიმს და ცდილობენ სახლის პირობებში იმკურნალოს სხვადასხვა მედიკამენტებით. ამ შემთხვევაში თქვენ რას ურჩევდით ასეთ პაციენტებს და რა პერიოდია ყველაზე მნიშვნელოვანი, როცა აუცილებლად უნდა მიმართონ ექიმს? ძალიან კაზუისტიკური კითხვა, იმიტომ რომ ესეც ახლა თქვენ მეუბნებით ექიმთან, როდის მივიდეს პაციენტი, არა? ექიმთან პაციენტი ყოველთვის უნდა, რაც შეიძლება მალე უნდა მივიდეს, როცა თავს სულად იგრძნობს. დავიწყოთ აქედან. Ну, ახლა წეღამ საუბრობდით იქ შეყვარებულების გულისფრიალებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ვიღაცა გაანერვიულა და გული აუფრიალდა, რა თქმა უნდა, ექიმთან გაქცევა იმ დროს საჭირო ნამდვილად არ არის, მაგრამ თუ გულის არითმული მუშაობა გაწუხებს, არითმული მუშაობა, როდესაც გულის გაწუხებს, ცოტა ხანი მაინც და 1-2 ჯერ მაინც ასეთი შემთხვევა იყო, ერთი მისვლა ექიმთან აუცილებლად საჭიროა, ჩემი აზრით, რომ უბრალოდ დიაგნოსტიკა მოხდეს ამ წუთას, რამე არსებობს, რითმის დარღვევა რეალურია თუ არ არის რეალური. როგორც კი ეს მომენტი დადგება და ექიმთან პაციენტი მივა, უკვე მთელი პასუხისმგებლობა ექიმზეა გადასული. პაციენტი იხსნის თავის პასუხისმგებლობას და აბარებს ექიმს. დანარჩენი მოდი ექიმებს მივანდოთ და ექიმებზე ვილაპარაკოთ. ყველანაირი შემთხვევები არსებობს, ძალიან კარგად იცით, მაგრამ მაინც ექიმი ექიმია და თავის საქმეს ის მიხედავს. ძალიან კარგი. ჩვენი გადაცემის დრო უკვე იწურება ბატონო ვაჟა და ბოლო კითხვას დაგისვამთ. რა უნდა გავაკეთოთ იმისა არითმის პრევენციისათვის? რამდენიმე მთავარი რჩევები რომ მივცეთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს და დავამშვიდობოთ. Ну, უპირველეს ყოვლისა არსებობს ეგრეთ წოდებული სკრინინგები პაციენტების, რომლებსაც სასურველია რომ მეტნაკლებად ინტენსიურად ჩაუტარდეს. ეს არის ენდემური ადგილები, ენდემური კერები, სადაც ფარისებრი ჯირკვლის დაზიანება ხდება. და ცნობილია, რომ ამა თუ იმ ადგილებში ეს ფარისებრი ჯირკვლის დაზიანების ხშირი შემთხვევები არსებობს. აი ესეთ პაციენტებს მეტნაკლებად უფრო ინტენსიურად საჭიროა, რომ ყოველ შემთხვევაში პულსი მაინც გაუსინჯოთ ხოლმე ხანდახან ხშირად, კარდიოგრამას თუ არ გადაუღებთ ძალიან ხშირად. რაც შეეხება ნევროლოგიურ პაციენტებს, ყველა პაციენტს, რომელსაც გულის ტვინის გარკვეული, თავის ტვინის გარკვეული დონის დაზიანება ჰქონდათ, ეს ისქემიური თუ ჰემორაგიული ინსულტი თუ გარდამავალი ისქემიურ შეტევა, ნებისმიერი პრობლემა, საჭიროა რომ იქ მოხდეს კარდიოლოგის ჩარევა დიაგნოსტიკური თვალსაზრისით. ანუ დადგინდეს იქ იყო მოსიმციმე არითმია, არ იყო თუ ერთხელ მაინც გამოვლინებული ყოფილა როდესმე. ეს ანამნეზითაც შეიძლება მოხდეს და შეიძლება მოხდეს უშუალოდ პაციენტთან კონტროლით, 24 საათიანი ჰოლტერის მონიტორირებით და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ასეთ დროს ყურადღების მიქცევა საჭიროა. რა შეეხება ტოქსიკომანიას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ნუ აქ ისეთი სიტუაციაა, რომ აქ უკვე ვერ დააზალებ ადამიანს, თვითონ უნდა გადაწყვიტოს მივიდეს თუ არ მივიდეს, მაგრამ ნუ თუ ჯობია რომ მივიდეს. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო რჩევებისათვის ბატონო ვაჟა. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ მოციმციმე გულის მოციმციმე არითმიაზე საუბრობდით და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ექიმი კარდიოლოგი ვაჟა აგლაძე იყო. მე დაგემშვიდობებით ერთი კვირით მომავალ ხუთშაბათ შევხვდებით ჩვენ ერთმანეთს ახალ თემთა და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.